თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა გვითხრა ამით შეერთებულმა შტატებმა და როგორია ხელისუფლების რეაქციები? მოგესალმებით, რომ დიდი მადლობა ჩართვის შესაძლებლობისთვის, თქვენს მაყურებელს მივესალმები. ჩემთვის რაღაცნაირად რაღაც ბუნებრივი თავით არის ეს ამბავი, იმიტომ რომ რა ვიცი, ეს ხო რეაქცია იმ ურთიერთობაზე, რომელიც ბოლო რა ვიცი, ახლებს 1 წლის განმავლობაში, ну ჩვენი, ანუ ქართული მხარის ინიციატივით მიმდინარეობს, რომ რაღაცა იცვლება, ჩვენ ვცვლით ჩვენს პოზიციებს. მართალი გითხრათ, შეიძლება მე კარგად არ მესმოდეს თქვა დიპლომატიის ენა და რაღაც, მაგრამ იდეაში ჩვენ ხო გვესმის, რომ დიპლომატიის მოვალეობა არის, რომ რაღაცა მოაგვაროს პრობლემები, დაალაგოს ურთიერთობები, ყოველში ფორმა იყოს მისაღები, რომ შანსი დაიტოვო, რომ დღეს თუ ვერ ალაგებ, ხვალ მოხერხდეს ურთიერთობების დაალაგება და როგორ გითხრათ, მე იმდენად ინფორმაცია არ მაქვს რამ განაპირობა вот ай ესეთი ურთიერთობების დაძაბვა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, რასაც თქვა დღეს ვისმენთ აი ეგ კიცებულებები, რომ დაიდოს, რომ არ ვიცი, საქართველოს მთავრობა რუსეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობს, რა ვიცი, ფულს ვაკეთებთ, რაღაცებს შვებით, ვეხმარებით იქ რუსებს თუნდაც იმის საწინააღმდეგოდ, რასაც ამერიკელები სანქციებს ადებენ. რაღაც გაგებით, რა ვიცი, ჩვენთვის გასაგებია, მით უმეტეს ხელისუფლების на რაღაცნაირად ეს რაღაცა რიტორიკა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ კონკრეტულად ამერიკელები დასავლეთი ომში გვითრევს, ბრალდება, ხო? ანუ მე ვერ წარმომიდგენ, ეს ხო ფაქტობრივად ბრალდება, როგორი ბრალდებაა, რომ ის კი არა რომ მართლა ომში ვართ, არამედ ჩვენ ომის უნარი არ გაგვაჩნია, ანუ არა გვაქვს არც შეიარაღება, არც ომის შესაძლებლობა და თუ ვინმე ომში გვითრევს, ეს იმას ნიშნავს, რომ მას ჩვენი ფიზიკური განადგურება უნდა. და გამოდის, რომ ჩვენ ჩვენს პარტნიორებს, რომლის იმედათაც დამოუკიდებლობის პერიოდში თითქმის სრულად ვიყავით, ამ პარტნიორებს ვეუბნებით, რომ ჩვენი დახოცვა გინდათო და მართალი გითხრათ, რაღაცნაირად გასაგებია, რომ ესეთი მესეჯი ისეთი ქვეყნისგან, რომელიც რაღაცნაირად სულ იმის ქვეშ ყავდა, რომ რავი, იქ რუსეთთან მეზობელია, ტერიტორიული კონფლიქტები აქვს, შენ ცდილობ, რომ ისეთი კანონები მიიღო, რომ სხვა, ანუ საერთაშორისო წესრიგი გამოიყენო რამენაირად იმისათვის, რომ ამ ქვეყნის ოკუპირებული ტერიტორიები სხვებმა არ ცნონ, ეს ქვეყანა მოგიტრიალდა და გეუბნება, რომ შენო ჩემი განადგურება გინდაო და რავი, აბა თქვენ გადაწყვიტეთ, ადეკვატურია ის რეაქცია თუ არ არის ადეკვატური? ბატონო, ახო, მანდ არის აი კიდე ერთი საკითხი, ფორმას ხო გააჩნია? ანუ იგულისხმება ის, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რაღაც დაჩნენ ადამიანები და რაღაც დაგეგმეს, რომ კობახიძე უნდა მოეწვიოს და მერე უარი უნდა ეთქვათ მაგ მოწვევაზე. ანუ ეგ რაღაც მე ცოტა საბავშვო ბახს მაგონებს, იმიტომ რომ ეგრე რომ დაჯდები, მოდი მოვიწიოთ ვიღაც რაღაც კონკრეტული ქვეყნის ლიდერი და მერე უცებ უარი უთხრათ. ეგ ხო არ იყო რაღაც გაეროში იქ ჩავიდა კობახიძე და იქ რაღაც კონფლიქტი მოხდა. მაგამდე იყო ეგ დაგეგმილი და რო ჩაიყვანეს რაღაც 1000 კილომეტრი, 1000ობით კილომეტრი აფრინეს, მერე უთხრეს უარი. ანუ ეგ მაგ კუთხით შეფასება არის საინტერესო თქვენ? არა, იმიტომ რომ მე მაგალითად არ ნერვიულობ კობახიძეს, კარტო და თქვენ რატო ნერვიულობთ, ეგ უფრო მაინტერესებს. ანუ თქვენ რატო? ეგ ზოგადად მე იმიტომ რომ მოგწონს თუ არ მოგწონს, არის ჩვენი ქვეყნის მთავრობის მეტაური და წარმოადგენს ქართულ ის რო იყოს კერძო პირი და რაღაცა ვიზა არ მიეცათ შეერთებული შტატების და არ შეეშვათ, სად არ ვინერვიულდებდი? უბრალოდ წარმოადგენს ჩემ ქვეყანას. თუდა წარმოადგენს, ესე იგი, თქვენს ქვეყანას და შესაბამისად ადამიანს იმის უნარი არ აქვს, რომ ყველაზე ძლიერ სახელმწიფოსთან ამ პლანეტაზე ელემენტალურად ურთიერთობები დაალაგოს. იქ მეგობრები ნახოს, ეს ქვეყანა ის კი არ არის, კაცო, დიქტატურა კი არ არის, რომ ერთი კაცი მართავდეს და იმ ერთ კაცთან თუ გაგიფუჭდა ურთიერთობა, ყველასთან გიფუჭდება ურთიერთობა. ამერიკაში არის უამრავი დამოუკიდებელი პოლიტიკური ძალა, რომლებიც მეგობ თქვენციცით, რომ ამერიკაში ძალიან განსხვავებული და დაპირისპირებული ჯგუფები არსებობენ, მათ შორის პოლიტიკურ ველზე. როგორ გამოდის, ბატონო, მე მაშინ ერთი მეგობარი არაკავს, რომელიც შენს პოზიციას ელემენტალურად საჯარო სიტუაციას ამერიკაში. ერთ შეკითხვას დაგისვამთ. ბატონო ვახტანგ, თქვენი აზრით საქართველოს აქ თუ არა უფლება, ანუ მათი ბრალდებები რა არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში? ბრალდებები არის საქართველოს ხელისუფლება, საქართველოსში ძირს უთხრის დემოკრატიას და მათი მხრიდან ამ ინიციატივის, რომ ესე დესტრუქციული პოლიტიკის საფუძველი არის კონკრეტულად ეს ეგრეთ წოდებული რუსული კანონი, ანტი-LGBT კანონი და ნუ ამას მიაბეს მე, რომ ესე იგი დემოკრატია საფრთხეშია. თქვენი აზრით საქართველოს როგორც სუვერენულ სახელმწიფოს აქ თუ არა უფლება დამოუკიდებლად მიიღოს თუნდაც ცუდი კანონები და გარედან არავინ არ ჩაერიოს?
არ ვიცი, თქვენ თუ მომისმენთ, აი თქვენ თუ აღიქვათ იმაზე, ჩემი აზრით ეს ჩვენი შიდა კი არ იყო კაცო, ეს იყო ანტიამერიკული კანონი, აი ნებისმიერი ნახეთ, როდესაც ეს კანონი შემოვიდა, როდესაც აი რუსულ კანონს რო ეძახდით, ჩვენ უნებოდით, რომ ეს უბრალოდ ანტიამერიკული კანონია. ანუ ჩვენ ამ კანონით ამერიკელებს ვებრძვით. მე თქვენ ეთერშიც ახსნილი მაგრამ ამერიკელებს რო აქვს თვითონ იგივე კანონი ვის ებრძვიან? ბატონო, ამერიკელებს რო აქვს იგივე ზუსტად კანონი ვის ებრძვიან? რუსებს, ჩინელებს, კაცო, იმ ყველა ეს კანონი თებს მე ახსნილი მაქვს თქვენი მაყურებლისთვის და ამიტომ ესე თავისუფლად შემიძლია ვთქვა რომ ვინც მომისმინა იცის რომ ჩვენ ამ ანუ ამ კანონებთან მიმართებაში, ზოგადად ამ ტიპის კანონებთან მიმართებაში, შეიძლება იდეაში არ ვეთანხმებოდეთ, მაგრამ ყველასგან გასაგებია, რომ ტრის წინააღმდეგ იღებენ ასეთ კანონებს, მტრის. ხო და ამერიკელებისთვის, როცა ეს ამერიკამ მიიღო ეს კანონი, კონკრეტული მტერი იყო ფაშისტური გერმანია. და ეხა რომ აღარ არის ფაშისტური გერმანია, რა შეჭირდება? ვერ გავიგე. ეხა ხო აღარ არის ფაშისტური გერმანია. ხო, მაგრამ ეხაც ხო ყავს ამერიკელებს წერები, კაცო. ეხაც ხო თავის ქვეყნის შიდა პოლიტიკაში ჩარევის. ამიტომ ჩვენ არ წირდება მტრის წინააღმდეგ იარაღი, ანუ ჩვენ არ გვაქვს იარაღის ქონის უფლება? ხო, ესე იგი გამოდის, რომ ამერიკელები გამოვაცხადეთ მტრებად და თქვენ თუ მაგას. არა, რატო გამოვაცხადეთ? ჩვენ მივიღეთ კანონი და ვინც მიიღო ეს საკუთარ თავზე, ესე იგი ის თვითონ ამბობს, რომ მე ვარ მტერი. თქვენთან ხო შემეძლო, რომ რაღაცნაირად აზრი ჭა. მოდი კითხვა დასვით და მე შევეცდები უბრალოდ მაყურებელმა გადაწყვიტოს. ცუდად მესმის და ამიტომ კომუნიკაციის ხარისხი არ გამოგვია. დამისვით კითხვა და გიპასუხებ. ანუ კი ბატონო, თქვენ ამბობთ, რომ ამერიკელებს ეს ჭირდებოდათ, როგორც იარაღი მტრის წინააღმდეგ. მე ვამბობ, რომ ჩვენც გვჭირდება იარაღი მტრის წინააღმდეგ. თქვენ ამბობთ, რომ ეს, ესე იგი, აპრიორი საქართველოს ნიშნავს, რომ ამერიკელების საწინააღმდეგო იარაღია და აი ხა მე რომ სიტყვაზე იარაღი შევიძინო, ხა რადგან იარაღზე საუბრობთ. თქვენ აპრიორი რატო უნდა გადაწყვიტოთ, რომ ეს თქვენს გასანადგურებლად ამაკ ნაყიდი? იმიტომ რომ სპეციფიური იარაღია. რატოა სპეციფიური? ეს იარაღი მაგალითად არ მოქმედებს რუსებზე. რუსეთის წინააღმდეგ ამ იარაღს ვერ გამოიყენებ. ირანის წინააღმდეგ ამ იარაღს ვერ გამოიყენებ. რატო? იმიტომ რომ რუსეთს არ ხავს, აქ მეხუთე კოლონა იმართავს, ხო? თუ შეიძლება დამაცადეთ. ამ იარაღის გამოყენება შეიძლება იმ ქვეყნების მიმართ, რომლებთანაც მანამდე გქონდა განსხვავებული ურთიერთობა, ეხლა შეგინდა რომ ეს ურთიერთობა შეცვალო და ის ინფრასტრუქტურა, რომელიც 30 წლის განმავლობაში ამ ქვეყნებთან ერთად შენს ქვეყანაში ააშენე, ეს სამოქალაქო საზოგადოება, მათი დაფინანსების მექანიზმები და ასე შემდეგ, ამას ურტყავ და ეს იყო ერთადერთი დაზღვევა ამერიკელების, ევროპელების, რომ ამ ქვეყანაში მთავრობას რომ რამე შეუთანხმდებოდნენ, მე ეს მთავრობა ამ რაღაცას მართლა შეასრულებდა თუ არ შეასრულებდა და სამოქალაქო საზოგადოების მეშვეობით გაეკონტროლებინა. ეგრე მუშაობს, აი შეიძლება მოგწონდეს ან არ მოგწონდეს, მაგრამ ესე მუშაობს ეს სისტემა. თქვენ ეს კანონი ვარი თქვით და თქვით რომ ეხლა თქვენ აღარ გვაინტერესებს თუ რამეს მთავრობასთან იურთიერთობებთ, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოებაო ვეღარ იქნებაო ის ინსტრუმენტიო, რომლითაცო თქვენო ჩვენ გავაკონტროლებთო. ხო და ანუ ეს იყო ამერიკელებისთვის ომის გამოცხადება, არა სხვა ვინმესთვის და ამერიკელებმა ძალიან ადეკვატურად გაიგეს. ეხლა თქვენ თუ თქვენს მაყურებელს ბატონო ახთან ჩაგეკითხებით, აი არ გაწყვეტინებთ, უბრალოდ ჩაგეკითხებით და იგივე გააგზელით. ის რომ კოლექტიურმა ლომჯარიებმა და გიგაურებმა თავიანთი შემოსავლის დეკლარაცია რო შეავსონ, უბრალოდ საიდან მიიღეს და რამდენი მიიღეს. აპრიორი რატო არის ამერიკის მტრობა? ესე მარტივად არ არის ბატონოჩემო. არა, ეს ზუსტად ესე დგას საკითხი. არ არის ესე, ესე არ არის. ანუ მაგაზე ხო არ არის რომ ვიღაცებმა დეკლარაცია, ეგ კანონდებლობა ხო? მაგალითად იმას რა ქვია, პოლიტიკურ პარტიებს სულ გვეხებოდა. ანუ სრულიად ანუ პოლიტიკური პარტიებთან მიმართებაში NGO-ების მათ შორის რა ქვია, მეცადინეობით და მათი ინიციატივითაც ამ შემთხვევაში ესეთი სრული კონტროლი მთავრობას ანუ თავისივე კონკურენტების სინამდვილეში ფინანსებზე ქონდა. ხო და ეხლა ეს ყველაფერი შეუტრიალეს თვითონ NGO-ებსაც და წარმოიდგინეთ რა, რომ ვიღაცა იმას რო გიშკეთ. ანუ NGO-ებს პრივილეგია უნდა ქონდეთ, პოლიტიკურ პარტიებს არა და NGO-ებს უნდა ქონდეთ? ვერ გავიგე. ანუ NGO-ებს პრივილეგია უნდა ქონდეთ, პოლიტიკურ პარტიები ავსებენ დეკლარაციებს და NGO-ებმა არ უნდა შეავსონ? ხო, რატო უნდა შეავსონ კაცო? საერთოდ არ უნდა ქონდეს თავრობას არც პარტიების დეკლარაციების
მოთხოვნის უფლება და არაფერი არ შეიძლება რომ კონკურენტმა გააკონტროლოს. შენი ოფიციალური კონკურენტი არის ქართული ოცნება. ვინაიდან შენი სისტემა არ არის დემოკრატიული, შენთან ძალაუფლება დანაწილებული არ არის. ყველა ბიზნესა, აუდიტის ბიზნესა, პროკურორის ბიზნესა, მოსამართლეს ბიზნესა, მთავრობის ბიზნესა, ეს ყველაფერი რომ ეს ყველაფერი თქვენ ხო არ გონიათ რომ ბნელა კაცო, მართლა თქვენ ხო არ გონიათ რომ ხალხმა არ იცის რომ ეს ჩვენი ქვეყანა არანაირი დემოკრატია არ არის, არანაირი ძალაუფლების დანაწილება ამ ქვეყანაში არ არის. როცა ეს არ არის და შენ პირდები რომ როდის მე გავხდებიო შენნაირიო დავანაწილებო, ანუ სასამართლოს რო გთხოვენ, ეს ხალხი ხო ყველა გთხოვს სასამართლოს, მაგრამ ჩვენ ხო სასამართლოს არ ვაკეთებთ. ხო და ჩვენ თუ სასამართლოს არ ვაკეთებთ, გამოდის რომ ერთი კაცის ნებაზე ვართ ყველანი დამოკიდებული და ამას თქვენ გონიათ რომ ვერ ხედავენ. თქვენ თუ ამაზე არ ილაპარაკებთ, ეს იმას არ მოიხსენებს. არა, მე გეტანხმებით, რომ საქართველოს არანაირი დემოკრატია არ არის და ერთი კაცის ნებაზე იყო და არის კიდევაც. მე სხვა რამეს გეკითხებით. ამერიკის ეროვნებით კაცო, ის ხალხი მეთქი ენჯეოები არ იყო ამ ერთი კაცის ნებაზე დამოკიდებული და ბოლო ხალხი, რომელიც ფულს იღებდა არა ამ ერთი კაცის ნებით, არამედ ვიღაცა სხვა დამოუკიდებელი წყაროებიდან იღებს და ეგ ჩახსნეს და რა ვიცი თქვენ არ გინდათ რომ ამას წრობა დაუძახოთ და მე ჩვენ ერთ კაცზე კი არ ვლაპარაკობ, ბატონო ვახტანგ, ჩვენ კანონზე ვლაპარაკობ. ის ერთი კაცი რომ წავა კანონი დარჩება, ხო? ისინი ერთ კაცს კი არ აპროტესტებენ, ისინი კანონს აპროტესტებენ და კანონი არის უბრალოდ რომ დეკლარაციები უნდა შეეხოს. კანონის მიხედვით ყველა ეს ხალხი ერთ კალათაში ჩაყარეს და თქვენს რომ ეხლა ამა თუ ისევე უნდა შევხედოთ როგორც პოლიტიკურ პარტიებს უყურებთო. ხო და არ მოსულა ესე თქვა და მეორე მხარე რომელიც შენ გეხმარება და ეს რაღაც ერთი წვეთი 1%-იც კი არა ალბათ იმის დაფინანსების რომელიც ამ ქვეყანაში მოდიოდა მიდიოდა ამ NGO-ებთან შეიძლება სისულელეზე მიდიოდა კაცო მაგაზე მაგას კი არ ვიცა უბრალოდ შენგან დამოუკიდებელი წყარო ქონდა დაფინანსების აი ამ ხალხს უთხრესო თქვენ ხართო უცხო ქვეყნის აგენტებიო თქვენო მთელი ფინანსები უნდა გაასაჯაროთო ხო და ეს ამერიკელებმა მიიღეს რომ ჩვენ გვითხრაო საქართველოს მთავრობამ რომ ეხაო თქვენ წარმომადგენლებს აგენტებს დაუძახებო თქვენს მიერ მიცემულ ფულსო გავუკონტროლებო ხო და მიიღეს როგორც მტრობა და ეხლა თქვენ არ მოგწონთ რომ ირაკლი კობახიძე არ დაპატიჟეს კიდე სადღაც ხო და ეგ მაგის მიზეზია ანტი LGBT კანონი რატოა ამერიკის მტრობა გინდა არ მოგწონდეთ მაცადეთ გინდა მოგწონდეთ გინდა არ მოგწონდეთ მე ჩემი შეხედულება თქვენს მაყურებელს ავუხსენი კი ბატონო ანტი LGBT კანონი რატო არის ამერიკის მტრობა ნუ ეს მეორე კანონი რაც ასევე ამერიკის წერდინ ნაშფუთებთ ვერ გავიგიკითხვა ოჯახური ღირებულებების შესახებ კანონი რომელიც იქ შეფასდა როგორც ანტი LGBT კანონი რატო არის ამერიკის მტრობა არა ეს საშუალოა კაცო ეგ შეიძლება არა ეგეც ითქვა ეგეც ითქვა არა ეგ კანონი სისულელეა ბატონო ჩემო შეიძლება სისულელე იყოს მაგრამ ამერიკის მტრობა რატოა ამერიკის მტრობა მაკანონზე ხო არ მითქვია ზოგადად თქვენ კი არა ისინი ამბობენ მათი ინტერპრეტაცია რომელსაც ამერიკელები ზოგადად და ამერიკელები კი და დასავლეთი თავიანთი პრობლემა რომელიც თვითონ აქვთ მაგ პრობლემის გავრცელებას ხომ თებს ოფლიოში მათ შორის NGO-ების მეშვეობით ცდილობდნენ იგივე არ ეხება იგივე რავი მაგალითად გარემოს დაცვა იქნება ეს თუ არც ფულის პრობლემა იქნება ყველაფერი ეგ პრობლემური ნაწილი რომელიც შემოდის მათ შორის ეგ ნაწილი ეს რაღაცა LGBT და ასე შემდეგ რაღაც იდენტობის პოლიტიკა იდენტობის პოლიტიკაზე ხო აქამდე თანახმა ვიყავით ანუ ამერიკელების გვერდი გვერდ ხო მუშაობდით იდენტობის პოლიტიკის დანერგვაზე მათ შორის დღევანდელი ხელისუფლება ხო და ერთ ჩვენიერ დღეს უბრალოდ გადავიფიქრეთ ხო და ამ ხალხმა ჩათვალო რომ ემათო იდენტობის პოლიტიკის პრობლემა კი არა აქვთო ამერიკელების პრობლემა აქვთო გესმით ხო და ანუ ეს ერთმანეთში გაიგივდა შეიძლება საერთოდ ერთმანეთთან კავშირში არ იყოს მაგრამ ხო გაიგივდა ერთმანეთში ესე იგი პრობლემა არის ერთ კონკრეტულ ხელისუფლებაში მოდი შევთანხმდეთ რომელიც აქამდე ემორჩილებოდა ახლა აღარ ემორჩილება მაგრამ მოდი ქართულ სახელმწიფოზე ვილაპარაკოთ ოცნებაზე კი არა საქართველოს აქ თუ არა უფლება დამოუკიდებლად მიიღოს კანონები როგორი კანონებიც უნდა და დამოუკიდებლად გადაწყვიტოს რა გზასაც დაადგება კი ბატონო აქ ამის ოღონდ ამის ერთი ადგილი უნდა გქონდეს რომ ჩვენ შეგვეძლოს ამის ნებისმიერ დონეზე დასაბუთება როგორც საქართველოს მოსახლეობისთვის ისე აკადემიურ წრეებში ისე მათ შორის ჩვენ პარტნიორებთან ღიად უნდა შეგვეძლოს ამის ლაპარაკი რომ მათ შორის თქვენთან რო ეს ამბავი ხდება ეს ამბავი სწორი არ არის და ჩვენ გულშემატკივრები ვართ რომ თქვენთან ეს ამბავი არ ხდებოდეს ის კი არა რომ თქვენ ჩვენთან აქ რაღაცა ჩვენს იმას განადგურებას და ომში ჩათრევას და გაピდარასტებას და ამას გვიპირებთ ანუ ეს ორი სხვადასხვანაირი დამოკიდებულებაა გესმით? იმიტომ რომ იმ დასავლეთში გარდა ამ LGBT-ობისა და პრობლემებისა, თავარი ღირებულება დევს, რომ იქ ადამიანები
თენი სამყაროსგან განსხვავებით, სადაც ეს დასავლური ღირებულებები უბრალოდ ფეხებზე კიდიათ. ადამიანებს არ ხოცავენ, ადამიანები კარგად ცხოვრობენ. მთელი განუვითარებელი და დიქტატორების სამყაროდან იქ გარბის ხალხი, იქ გარბის, გესმით? აი იქიდან კი არ გამორბიან ხალხი რუსეთში, ირანში და ჩინეთში. არამედ ჩინეთიდან, ირანიდან და რუსეთიდან აი ამ დასავლეთში გარბის ხალხი. აი ეგ არის მაჩვენებელი, რომ იქ თქვენ რომ გამოყავით რაღაცა შეცდომა და რომ თქვით, რომ ეს შეცდომაა დასავლეთიო, ძალიან დიდი ბოდიში, ეგრე არ არის. იმ დასავლეთში არის იზღირებულებები, რის გამოც იქ ხალხს ცხოვრება უნდა და იქ ხალხის ცხოვრება ბევრად უფრო ადამიანურია, ვიდრე რაღაც იმაში, რა ქვია, აფრიკის რომელიღაც ქვეყნებში, სადაც ჭამენ ისინი დიქტატორები თავის მოქალაქეებს, ან კიდე სადღაც ჩრდილო კორეაში, სადაც საკონცენტრაციო ბანაკში ცხოვრობენ. აი ეგ არის დასავლეთი და არ შეიძლება ამ კულტურას და ზოგადად აი ამ ღირებულებით სისტემას დაუპირისპირდეთ, იმიტომ რომ განსხვავებული ჩვენთვის არ არსებობს, მაშინ ჩვენ არავინ აღარ ვიქნებით. ჩვენ საკუთარი გვაქვს. არ გვაქვს, ჩვენ დასავლური გვაქვს. საქართველოს არ აქვს საკუთარი იდენტობა. ჩვენ დასავლური. რა დასავლური გაწო? 3000 წელი თვის საქართველოს სახელმწიფოებრიობა, რომელი დასავლური სახელმწიფო იყო მაგ დროს თქვენი აზრით? კაი, გეხოცები, ფეოდალური ჩვეულებრივი ისეთივე როგორც ნებისმიერი სხვა. რომელი? ბიზანტია, რა ვიცი, სასანიდების ირანი და რა ვიცი, მილიონი ვიღაცა. დღევანდელი დასავლეთი სახელმწიფო ვიყავით იმ ეპოქისთვის შესაბამისი ჩვეულებრივი სახელმწიფო ვიყავით. განსხვავება მხოლოდ ჩვენსთან ის იყო, რომ ქრისტიანობა იყო. ბატონო, ახლა თანამედროვე დასავლეთმა ძალაუფლება როგორ ჩაიგდო თქვენი აზრით? ანუ რაღაც თავისუფალი ბაზრით თუ მთელი სოფლიოს კოლონიზაციით? ანუ რითი ჩაიგდო მთელი ძალაუფლება და ეკონომიკა? ცუდად მესმის თუ შეიძლება ვიყოთ. ანუ დასავლეთმა როგორ ჩაიგდო მთელი ეს ძალაუფლება, გინდა ეკონომიკური კეთილდღეობა, თავისუფალი ბაზრის პრინციპებით თუ მთელი სამყარო რო დაიპყრო და კოლონია დრო იქცია, მთელი სამყარო მაგითი ჩაიგდო? ანუ ბიზანტია ნუც უდი იყო თქვენი აზრით გასაგებია, მაგრამ დასავლეთმა რითი წამოწია საკუთარი კულტურა, ძალით და ძალადობით მათ შორის, თუ თქვენ რასაც ამბობთ, რომ თანამედროვე დასავლეთის ღირებულებები რითიც ადამიანურობით? კი, ან მაგალითად ადამიანურობით ჩაიგდო ზუსტად ამ კულტურის დაფუძნებით ინდუსტრიული რევოლუცია, ის ბევრად უფრო ეფექტური ეკონომიკის საზოგადოება გახდა, რამაც საშუალება მისცა, რომ მთელი მსოფლიო ფაქტობრივად მისი დაქვემდებარების ქვეშ აღმოჩენილიყო და მასე გავრცელდა დასავლური ცივილიზაცია მთელ პლანეტაზე. კი არა, გავრცელდა, გავრცელეს ძალი, ჩავდნენ და მილიონობით ადამიანი ყავთ, მაგალითად ინდიელები დახოცილი ამერიკაში, მილიონობით. მილიონობით ადამიანი დახოცეს მაგალითად ამერიკაში. პირდაპირ ჩავიდნენ და დახოცეს. მოსაკეებში უსვლიდნენ ოქროს. უბრალოდ აუ სად არ დახოცეს ადამიანები? არ გასაგებია უბრალოდ. არა, ეგ თქვენ თქვით, რომ თქვენ თქვით, რომ მაგალითად საქართველოს იყო რაღაც ფეოდალური წყობა, ბიზანტია ცუდი იყო და დასავლეთი იყო, დასავლეთი გახდა რაღაც ანგელოზის გზით და რაღაც ძალიან მაგარი გზით, ძა მაგარი ტერიტორია და გეოპოლიტიკური რაღაც დიდი იმპერია და ეგრე ხო არისო? თორე ყველგან დახოცეს, რა თქმა უნდა, ხალხი. კითხავს, გავატარებ, სხვა კითხვა დამისვით. უნდა დავასრულოთ ბევრი გადაცემა. მადლობა ჩარტისთვის.